საუბარი სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. დეკანოზის პირიდონც კი ფურიშვილი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით მამა, დიდი მადლობა ჩართვისთვის. ცოტა კი მოგვენატრეთ ისე თავი. ერთმშვიდობა მოგცოთ. გარდაცოტა გარახავთ უბრალო. ივესალმებით ეს გონიკობული მაგულებს. ამაო, მოდით ვისაუბროთ საწყის ეტაპზე საბერძნეთში განვითარებული მოვლენებით. საბერძნეთი გახდა სამწუხაროდ, ეს არის უდეს ტრაგედია, პირველი მართლმადიდებლური ქვეყანა, სადაც ერთნაირ სქესიანთა ქორწინება დაკანონდა და მათ მიერ ბავშვის აყვანა. ნუ შეიძლება ხა ვიღაც ფიქრობს, რომ ეს წარმოუდგენელი იყო, მაგრამ ეგ პრაქტიკაში განხორციელდა. როგორ მოხდა ეს? აი, როგორ მოახერხეს ბერძენი ხალხის გატეხვა? ხო, აი, ძალიან დიდი წვლილი აქვს ამ ხალხს კაცობრიობის წინაშე, მართლმადიდებლობის სახელით ძალიან ბევრი უბრძოლიათ, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ბერძნები დაეცნენ. ანუ რა უარყოფითი მაგალითი შეიქმნა, როგორ უნდა შევაფასოთ ჩვენ ეს მოვლენა? ღმერთმა მშვიდობა მოგცოთ. რა თქმა უნდა, თვითონ ის ფაქტი, რომ ბერძნები სპარტაკიდან საბერძნეთში სიმერე დაეცნენ. ჩემი ხმა მესმის. იმუნდება ჩემი ხმა. ვეცდებით რომ გავასწოროთ. ხო. ეს აიყო პროცესი, თუ არამედ ზოგჯერ არის მოგებრებო მინა გიქნა, რომ წინაში მიწიდობრივათა ჩენდოპირით ქვეყანა ემზადება მძიმე ცოდვის შესადენად და შემდგომ ნაბიჯ-ნაბიჯ უახლოვდება ცოდვას. ქვეყანას, აი მაგალითად მოდი ჩენდოპირზე ვიტყვი, მაგალითად აი უმძიმესი ცოდვა მკვლელობა. კლერობა ეჯერადი აქტიარა ტიპის მოკლა ადამიანი, მაგრამ თუ კი ადამიანი საკუთარ თავში რისხანებას არ აკონტროლებს, ის ხდება ადვილად, ხდება ეშმაკის კერძი, ანუ კლერობის შოდვაში. რისხანებაში თუ არის ადამიანი და მარტივად თუ კი ადამიანი გამოდის წყობილებიდან, მისგან ცოდვის ჩადენა კლერობის ადვილია. აი ნახეთ, ერთ სესიათა ქორწინება დააკანონა სახელმწიფო. ეს აუცებ მიიღეს გადაწყვეტილება, არა შემოძვეფასებო. ეს ეტაპობრივი რა ნაბიჯ-ნაბი მიდიოდა ეს სახელმწიფო საბერძნეთი ამ წერტილამდე. ხან ერთ ცოტა დათმობა, ცოტა დათმობა, ცოტა დათმობა მიეჩვია, მიაჩვიეს ხალხი, მიაჩვიეს ბერძნები, ადამიანები, ანუ გამოიყვანეს ახალი ადამიანი. აი გავიხსენოთ, ბატონი ბიძინა როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში, რაზე თქვა მიეჩვევა ხალხიო. აი რაზე თქვა? ზუსტად მაგაზე თქვა. მაგისთვის მოვიდა ეს კაცი ხელისუფლებაში იმათიებით, ვის მეცითებით, ვის მიწებითაც დღემდე ქართული ოცნება მართავს სახელმწიფოს. ჩვენ ეს გარდაულად გვემუქრება, გარდაუვალია ჩვენთან ეს. ეს ხელისუფლება დღესაც მაგის გამკეთებელია და დღესაც გააკეთებდა ამ ნაბიჯებს. გადადგომა ძალიან მარტივად, რომ არა თქვენი ფრანგი, რომ არა ის 10000-ობით ქართველი, რომლებიც ორგანიზებულად გამოდიან ამ გარყველების სიბინძურის ეგრეთ წოდებულ პრაიდებსა თუ მარშებს ხელს უშლიან და არატარებენ. რომ არა ეს პროცესი, ეს ხელისუფლება სულ ტახმანდურით მიიღებს ამას და პლუს როგორც ეს ევროკავშირის სტატუსი აზეიმებს ქვეყანას და ერთკვირიანი თუ ორკვირიანი ზეიმი იყო, ესე იქნება ზეიმები. ეგეთ მოხდება. ამათ რამე პრინციპები კი არ გააჩნიათ, ზნეობრივი პრინციპები ჩამოვიფასებო და ჩვენ უნდა მოვახერხოთ, უნდა შევძლოთ, რომ ეს ჩვენთან არ მოხდეს. იმის მტკიცება, რომ არ მოხდება, მე ასე არ ვიტყოდი. თუ ჩვენ გავჩერდებით, თუ ჩვენ შევწყვით ამ ბრძოლას, აქ გარდაულად მოხდება და სადღაც შორს კი არა, ძალიან ახლო მომავალში. მაგრამ თუ ჩვენ ვიბრძოლებთ, ვისაც უბრძოლია, მე ისე მათ მიმართავ, ვიბრძოლებთ, არ დაუშვებთ ამ სიბიძურეს, არ დაუშვებთ ღვთის ღალატს, არ დაუშვებთ სამშობლოს ღალატს ხელისუფლების მიმხრიდან, ხელშეუშვით ყოველივე ამას, ხო? მაშინ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენთან ეს ნომერი ვერ გავა. აი პროცესი არის, როგორც მოგახსენეთ, ცოდვის ჩადენა არის პროცესი და არა ეჯერადი აქტი. როდესაც ნახეთ, ჯერ უბრალოდ ლაპარაკი დაგვაწყებიეს ამ თემაზე, რომ ამათმავლები ხო არიან და რა უჭირს და იყონ. მერე უცებ მოხდა მათი, როგორ გითხარი, ეგენით ხო ჩვენაირი ხალხი არიან და რამე ხალხი კი არ, ჩვენაირი ერთნაირი ადამიანები ვართ, მაგრამ სოტუასთან გაიგივება, მიგვაჩვიეს, მიაჩვიეს საზოგადოებას. მერე მოდი ახლა ჩვენ დემონსტრაციები ვატაროთ, უკვე დემონსტრაციები მოუნდათ.
Ageru calonebs miigas antidiscriminatsiouli caloni. Megobrebshi ai khumrobit veunebi kholme megobars. Da ager akha etherši vitqi. Qamati tu mogiva vinvestandan ame ხო, ჯერ შეეკითხე მამათ მოვალი ხო არ ხარ თქვა და თუ გითხრა მამათ მოვალი ვარდგო არ და არ თქვა შვილო თუ არ 100-იანი მუხლი გაქვს მიმოწერის უფლების გარეშე თქვა და თუ გითხრა მუჟიკი ვარდგო შეგიძლია და არ თქვა დაგაშველეს პოლიცია და მორჩა მეტი არაფრინი აი ეს ამ ტრაგედიამდე ვართ მისულები ჩემო ქართველებო ამ ტრაგედიამდე ვართ მისულები თითი რო აუქრიო მამათ მოვალ ესეთი კალონები აქვს მიდებული ქართულ ოცნებას 10 წელი გარანტირებული გაქვს მიმოწერის უფლების გარეშე. ამითი ცხუმს და უბედურებას კი არ ვამართლებ, მერთად ამეფაროს, მაგრამ ამ რეალობაში ვცხოვრობ. ხვალ რა იქნება? ხვალ რა იქნება? და ზუსტად ის იქნება, რაც საბერძნეთში მოხდა. უფრო მეტის, ჩვენი, აი ჯამრთელი საზოგადოება, ვინც არის სახლებში შემოგვარდებიან. სახლებში შემოგვარდებიან შვილების ასაყვალად ეგრეთ წოდებულ გეი კლუბებში. Romar წაიყვან. Აი მე მახსენდება სკოლის პერიოდში მაგალითად სახელმწიფო კომუნისტების დროს სახელ ბავში რო არ წაიყვანა სკოლაში. თქვათ ხო თუ იყო ასეთი სახელმწიფოს მიყავდა იმიტომ რომ საერთო სახალხო აუცილებლობა წარმოადგენდა განათლების მიღება. მოვა დრო ძალიან ახლო თუ კი არ ვიბრძოლებთ. გეობა, მამათმალობა და ლესბოსელობა და მეზაობა იქნება სავალდებულო როგორც კომუნისტების დროს იყო საშუალო განათლება სავალდებულო აი ამ დონეზე მივა ამათ რამე ნამუსი კი არ შეაწუხებთ ზრდილობა კი არ შეაწუხებთ და მორალი კი არ შეაწუხებთ ერთადერთი გამაჩერებელი ამ უბედურებისა არის თქვენი ფლანგი ძლიერი ორგანიზებული ძალათგან ხვების არიან ვადასტურებ და ის 10000-ობით 100000-ობით ქართველი რომელიც მზად არის ზნეობისა და სამშობლოს ერთგულებისთვის ბრძოლისათვის. მეფად ალოცველი გამყოფოთ. მინდა ყველა ქართველს მადლობა უთხრამ ამ ქართველობისთვის და ზნეობისა და მართლმადიდებლობის დაცვისათვის. მამასპირიდონ, კიდევ ერთ თემას მინდა რომ შევეხოთ. ახლა ერთი კვირა რაც გავიდა, მე მგონი ეს ამბავი ხატების გატანა დაიწყეს ბაღებიდან, დაფიქსირდა ესეთი პრეცედენტი. რაზეც კომენტარი იყო ასეთი რომ ბრძანება მოვიდა ზემოდან და ამიტომ გაიტანეს ო ანუ საუბარი ალბათ განათლების სამინისტროზე და გატანა და ეს პროცესი მაგალითად არ არის ერთეული ვიცით რომ ესეთი რაღაცა შემთხვევები ხდება ასევე იყო რაღაც საუბარი რომ სკოლაში არ შეიძლება მამაობის მისვლა და კურთხევა მაგალითად ამ შენობის და ასე შემდეგ. ანუ ეს რაზე მიგვასწავლებს? ანუ მივდივართ ჩვენ საბერძნეთის გზაზე, შეიძლება ითქვას რომ ჯერ აბსოლუტურად დაბლოკვა ყველგან, ყველა საჯარო სივრცეში ქრისტიანობის განსაკუთრებით მართლმადიდებლობის დარწმუნებული ვარ პროტესტანტული სიმბოლიკა რომ არსებობდეს არ გაიტანდნენ ბაღებიდან, მაგრამ მართლმადიდებლობის გატანის შემდეგ ჩვენ მივდივართ თუ არა საბერძნეთის გზაზე? ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯი მივდივართ გეი გზაზე. მამათმავლობა ქვეყნის გამამათმავლების გზაზე. რომ რაც შეიძლება მეტი და მეტი ახალგაზრდა იყოს ზნეობისგან დაცლილი, ღვთის სიყვარულიდან დაცლილი. ამას ემსახურება განათლების სამინისტრო. მისი მთავარი ფუნქცია ეს არის. ხატები გაიტანეს, მანამდე უძლებს აგვიძალეს სკოლებში სიარული. პირდაპირ გეუბნებით, აი ჩემ სიუბლის სკოლები რო არის, სკოლის მასწავლებელ პედაგოგებს პირდაპირ თქმა დირექტორებს ერიდებათ, რომ თქვათ სკოლის კუთხოვანზე წამიყვანონ. ეს მასიურად ასე. იმიტომ რომ ორივე მხარე ვიცით, რომ მას პრობლემები შეექმნება მის სამსახურში. აი მაგალითად ფაქტი აგე განათლების მინისტრმა პარლამენტში ღია განაცხადა, რომ ეს მას შეეკითხა, რომ თურმე ერთ-ერთ რაიონში ძლებს უკურთხებიათ სკოლა, მან პირდაპირ გამოვიკვლევთო და ეს კალონით აკრძალულიაო. სკოლის კურთხევა ძლების მიერ აკრძალულია. შესაბამისად, აი გასაკვირის არ არის, რომ განათლების სისტემას რაც ეკვემდებარება, ბაღები თუ სკოლები, ყველაფერი რაც ღმერთთან დაკავშირებულია, უნდა იქნეს გატანილი. ეს ესეთი პოლიტიკა არის, ქართული ოცნების პოლიტიკა ღმერთთან მიმართებაში და ეკლესიასთან მიმართებაში. და ეს ბუნებრივიცა და თუ კი ბოლომდე ვერ აკეთებენ ამას, რომ აი უნდა აი რომ დავაბრუნებ და ასე შემდგომ, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ
რომ თქვენი ფლანგი არსებობს, არსებობს ის ხალხი, 10000-ობით და 100000-ობით ადამიანი, რომლებსაც ამას არ გაატარებენ. იციან ეს, თორემ სინამდვილეში ამ ეს პროცესი მიდის. გამოსავალი არის ამისი ძალიან ნუ მარტივი რა გაგები. Ის რომ მე აი რა გითხათ იცით ის რომ ქართული ოცნება გამოსწორდება. Მე სასაკიგვე გადავიარე, ზღაპრების პერიოდი უკვე გავიარე. Am ზღაპრების პერიოდში აღარ ვცხოვრობ, მე ამასაც არ ვიყობებ. Ქართული ოცნება რატო გამოსწორდება უფრო და უფრო მეტად გააკეთებს იმას, რომ როგორმე ცნეულ ჩატარდეს გეიაღო. ამიტომ ჩვენი მხარე ვისთვისაც საქართველოს სამშობლოა, ეკლესია დედა, ვისთვისაც ზნეობა დაუცხრებელი ცხოვრების წესია, ვისაც უნდა რომ მომავალი საქართველო ხვალინდელი დღე კაცების საქართველო იყოს და არა პედიკების საქართველო, უნდა მოვძებნოთ ერთმანეთი და ჩვენი პოლიტიკური ძალა უნდა მოვიყვანოთ ხელისუფლებაში. მეტი გამოსავალი ქვეყანას არა აქვს, მეტი გადარჩენის გზა არ არსებობს. Da, ce nu da, organizat. Am da organizat დროს მოგვიწევს აი როგორ გითხრათ, აი დევნა შევიწროება. Გარდაულად იქნებეს, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენზე უფრო ძვირფასი არის სამშობლო და დედა ეკლესია და ჩვენი მართლმადიდებლობა. Ამ პრინციპებით უნდა ვიცხოვროთ და ჩვენი გამარჯვება გარდაუვალი. Madluba, madluba, mamao, decanul zis, pe idon, schipurul și ulicul, gata, ce mi-stumari.